საქართველოში ელოდები ნახევარს როდის ელოდები რამდენად მისაღებია მოსაწონია? პრინციპში იმაზე რაზეც აღებს საუბრობთ, ვერესხეობის განვითარების კონცეფცია არის ესეთი აკომპანია აქტორი ბიურო, რომელმა წარმოადგინა ეს კონცეფცია. პრინციპში ეს კონცეფცია მოდის იმ ნაზრებთან, რომელიც ჩვენ გვქონდა საკრებულოში. ეს არის ამ ტერიტორიის განვითარება სპორტული კომპლექსების მიმართულებით, საგანმანათლებლო, რეკრეაციული განსაკუთრებულია პირველ რიგში. და პრინციპში მე, როგორც კომისიის თავმჯდომარეს მომწონს ეს პროექტი, თუმცა ჯერ არ შემოსულა ეს პროექტი საკრებულოში, მაგრამ ძალიან არის შემოვა და ალბათ მომავალი წლიდან უნდა გავიწყოთ ამ კონცეფციის განხორციელება. პროექტი ჯდება დაახლოებით 70,000 ლარამდე, 79,000 რაღაც ლარია. აი ამ პროექტის მიხედვით ან ჯდება იმ განვითარების გეგმაში, რომელიც გვინდოდა ამ ხეობაში გავუკეთებინა. პრინციპში დაიწყო უკვე სახალხო განხილვა ამ თემის, უკვე თემა წამოიჭრა, ქალაქის კრება წამოიჭრა ეს თემა. მე ვფიქრობ, რომ ძალიან კარგი იქნება, თბილისს ექნება ერთი საგანმანათლებლო სარეკრეაციო ზონა სპორტული გოედნებით, აუზებით, დაახლოებით 300,000 კვადრატული მეტრზე მოხდება რეკრეაციული ზონის განვითარება, ასე კი დაერგება ხეები. და არის ეს კონცეფციასთან დაკავშირებული იქნება ასევე უნივერსიტეტის იმ კორპუსებთან, რომელიც არის ზემოთ ჯავჯავაძის გამზირზე, რაღაც ერთმანეთთან იქნება ეს ყველაფერი დაკავშირებული. იქნება ბილიკები, სასიარულო, იქნება ველობილიკები, ასე ვთქვათ, გამაჯანსაღებელი ფუნქცია იქნება აი ამ პარკს. და რას უკვირველია, 13-14 ივნის დაღუპულთა მემორიალის გვინდა რომ დაიდგეს და ალბათ სწორი იქნება, რომ ვიცოდე და არასოდეს არ დაგვავიწყდეს ის რაც მოხდა. აი მოკლედ ზოოპარკის ზოოპარკის ტერიტორიის ათვისებაც მოხდება. იქ კარგია რომ გამახსენეთ, ასე უნდათ რომ პროექტში ჩაიდეს, რომ იყოს რამდენიმე ცირე ზომის ტბა, რომელიც აი რეკრეაციასთან იქნება შერწმული და მე ვფიქრობ, რომ ძალიან კარგი იქნება. თან ამავე დროს ის შეასრულებს რეზერვუარის როლსაც. და ფიქრობ, რომ ეს ყველაფერი ერთობლიობაში იქნება საკმაოდ მაღალი დონის კარგი დასასვენებელი პარკი დავარქვათ, არ ვიცი, კომპლექსი დავარქვათ. ამავე დროს დამავიწყდა და უნდა ვთქვა, რომ რაღაც სამედიცინო განხრითაც იქნება რაღაც შენობები. ესე იგი, იმდროს სპორტი არის ახლო და სპორტული მოედნები იქნება ძალიან ბევრი და აუზები და აი ამ მიმართულებითაც იქნება განვითარებული აი სპორტის მედიცინა და ასე ვთქვათ, სარეაბილიტაციო ცენტრები იქნება სპორტსმენებისთვის. ვფიქრობ, რომ ეს საკმაოდ კარგი რაღაც შერაძენი იქნება ქალაქისთვის. მე ვფიქრობ, რომ რაჩემო მალე უნდა დავიწყოთ ამ პროექტის განხორციელება თანხაგითხავით. პროექტის შემდეგ გამოშთება თვიანობაში რა დაждდება აი ეს ყველაფერი. დაახლოებით სამეროდ როდის არის გათვლილი დაწება და რამდენ წელს მოიცავს დასრულება როდის შემდეგ? მოდი დავალოდოთ პროექტის დაწყებას, მე მგონი უკვე მომავალი წლიდან უკვე დაიწყება, იმიტომ ბიუჯეტში ამას აუცილებლად ჩავდებ ჩვენ. ოშეთვის პროექტის თანხა ჩაიდება. პროექტისთვის ვიანგარიშო დაახლოებით 2-3 თვე, მაქსიმუმ 4 თვე. შეიძლება ამის დაწყება მომავალ წელსაც. აი ნახოთ. ამიტომ განვითარებას რამდენი წელი შეიძლება დაჭირდეს? მე მგონი ძალიან მალე მოხდება ამის განვითარება, მე მგონი 2 წელზე მეტი არ უნდა დაჭირდეს, იმიტომ რომ დღევანდელი ტექნოლოგიების შენებლობებთან დაკავშირებით ყველაფერი ძალიან სწრაფად და ხარისხენად შეიძლება გავაკეთოთ და ავაშენოთ და ქალაქისთვის იქნება ერთ-ერთი კარგი შენაძენი, მე ესე ვფიქრობ. საფრთხეების სტანდარტებს რაც შეხება. დიახ. შეიძლება სამხედრო ალბათ იქნება, ახლა მე ინფორმაცია არ მაქვს, ისე არაფერი არ აღშენდება ამის პირობას ვიძლებით, იმიტომ რომ რაც დაგვემართა გახსოვთ ყოველას კარგად, უნდა იყოს ეს ყველაფერი ევაკუაციის ჩატარების საშუალებას და ამას ალბათ უფრო სპეციალისტები დიდგან. მე ვფიქრობ, რომ აუცილებლად იქნება და პროექტში ესეც უნდა იყოს გათვალისწინებული. ეს მოთხოვნა არის ამგვარად ფიქსი. და რადგან ამ ვერესხეობაზე საუბრობთ, იქი იქ დაზარალებული მოსახლეობის კმაყოფილების საკითხი იყო, გარკვეული პრობლემები მე ვთქვი, რომ პრობლემები არ იყო, რაღაც მოგონილი და მოფიქრებული პრობლემებია.
Ай ам цутиствис рац информация ма 48 ма оджахма დაახლოებით 12 მილიონ ლარამდე თანხა მისცა სახელმწიფომ, გამოიცხიდა მაგდან ის ქონება, რომელიც ამ ხეობაში იყო. თუ რამე პრობლემები აქვს, ზათავართ, ეხლა არ ვიცი, დედაქალაქის საკრებულო, ქალაქის მერია, გამგეობა ვაკის რაიონის, თუ იმ ზამე პრობლემა აქვს, თხოვს უკვეს მოგუბართო ჩვენ და ჩვენ ოპერატიულად შევესწრებით და გადავწყვეტით, იმიტომ რომ აქამდე რაღაც ისეთი პრობლემა, რომელიც გადაწყვეტაც არ შეგვიძლია, არ ყოფილა. ანუ რა ეტაპი დასრულდა, რა ეტაპი დასრულდა? Ну фактиура პირველი ეტაპი არის დამთავრებული. ციფრები შეგვიძლია რომ შევაჩო. და რას მოიცავდა ეს? Ну აი 44 ოჯახი, 4 ოჯახი დაახლოებით ეხლა გეტყვით. 11 მილიონ 789000 ლარი არის, ესე იგი თანხა არის გადასული ამ მოსახლეობას. ეს პირველი ეტაპი რას ინფალისწინებდა? ეს იყო უსაკარო დარჩენილი ხალხი, რომელსაც ფაქტიურად თანხა მივეცით თითქმის სადღაც 60-70% უკვე იყიდა ბინები და ცხოვრობენ. ამის გარდა მივეცით კომპენსაციები, რომ შეეძინათ ასე ვთქვათ ავეჯი, პირველი მოხვარების საგნები და ასე შემდეგ. ფაქტიურად ყველა კომპონენტი, რაზეც საგრებულო მიიღო ის გადაწყვეტილება, რითაც ხდებოდა ამ პრობლემების მოგვარება, ყველა კომპონენტი ფაქტიურად ამ 44 ოჯახზე არის გაცილებული. ანუ პირველი ეტაპი სრულად დამთავრებული. სრულად დამთავრებული. შეგო ვიღაცას არ ქონდეს ბინა შეძენი, ხო იმურ ინფორმაცია არა, მაგრამ ეს უკვე მათი პრობლემები ამაშიც ვეხმარებით, ჩვენ შეგვიძლია რაღაც მოუძებნოთ რაღაც წავით. იმდენი შეგმოვიდეს თბილისში დღეს ბინის პრობლემა არ არის, ფულის პრობლემა ელემენტარულად, რომელიც ჩვენ გადავწყვეტ. ბატონო ბჭა, იქ ორი ოჯახი, რომელთა სახლებიც რეაბილიტაციას ექვემდებარებოდა. რა ხდება ამ კუთხით თუ მოხდა მათ სახლებში? ეს უკვე მეორე ეტაპზე გადავდივართ, ესე იგი, აქაც არის მოლაპარაკებები ბინის. მე ვფიქრობ, რომ იმ ოჯახებს, ვისაც უნდა მოხდეს მათ სახლებში აღდგენა, აღუდგება და ამას გააკეთებს აუცილებლად დედაქალაქის მერია. აქაც ზათავართ, რომ დაუშვათ, ვისაც არა აქვს სურვილი, შეიძლება ჩვენ გამოვისყიდოთ ეს სახლები და მათ მიცეთ კომპენსაცია და ისინი სხვაგანი იყიდა. პრინციპში იმ ზონაში, სადაც სტიქიური ზონა და სადაც უკვე ოფიციალურად დაედო ამ ზონას იცით უკვე შემოიფარგლა, იქ ალბათ ცხოვრება არის დაუშვებელი რა, არ შეიძლება ბუნება და ეს სტიქია შეიძლება განმეორდეს, არ ვიცი, ეს ძალიან რთული თემაა და აწერას და რაღაც ეს თვა შეიძლება. ბატონო ბჭა, ის სახლები, რომელიც ექვემდებარება რეაბილიტაციას და იქ ურჩებიან ეს ოჯახები, ეს ვერეს ხეობის განვითარების კონცეფციას და როგორ არის ხალხს ამ შლის? ვერეს ხეობაში ფაქტიურად იქ არაფერ აღარ დარჩა, გარდა იმისა, რაც გადარჩა, ხო? მიმდინარეობს ახლა სამაგრის სამუშაოები, სანაპიროების, ის სახლები, რომლებიც დგას ვერეს ხეობაში, იცით თქვენ, მაღალსართულიან სახლები. უკვე ფაქტიურად დამთავრებული არის, ეს რომ იქ რაღაც საფრთხე არ არის აღარებულება უკვე. ამის გარდა გზის გარშემოც იქნება სამაგრის სამუშაოები და ეს ყველაფერი გათვალისწინებით იქნება იმ ჩარჩოგებაში, რასაც ვილაპარაკებ ვერის განვითარების კონცეფციაში. ვერის ხეობის განვითარების კონცეფციაში. ეს ახალიქსის მონაკვეთი, ეს ჯდება თუ დროებითია, თუ ჯდება ამ ხეობის განვითარების? ამწუთას ჯდება ეს და ასე იქნება, ну ალბათ მე რა ვიცი ხო, ვილაპარაკე არქიტექტურებს და ალბათ შემდეგ პერიოდში ჩვენ უნდა შევეცადოთ, რომ დამატებით კიდე რაღაც გზა გაკეთდეს, რომელიც ფაქტიურად შეცვლის შემდეგ ამ გზას. ხოსოც ეს ჩემი აზრია და ბევრი მეტახმება ამას შეგა. და რა შეიძლება კიდევ ერთ თავარდებას თბილისის ბიუჯეტი, რომელსაც თქვენ რამდენიმე დღეში ელოდებით. თქვენ ძირითადად შემიძლია რა იყო და ელოდებით თუ არა, რომ ეს იქნება გათვალისწინებული. ნუ ელოდებით ბიუჯეტს სადღაც პარასკევს დღის ბოლომდე 10 რიცხვი აღწევდები, 10 რიცხვი მოკლედ ბიუჯეტი უნდა იყოს საგრაფოში. იყო ძალიან ბევრი შენიშვნები. მე როგორც ინფორმაცია მაქვს, ძალიან ბევრი შენიშვნები იქნა გათვალისწინებული, იმიტომ რომ ჩვენ მაინც პარალელურ რეჟიმში მუშაობთ და მიმდინარეობს გადამოწმება ამ საკითხების. მოკლედ დაველოდოთ, რაც შემოეხა მე წინასწარ არ მინდა რაღაც ზედმეტი განცხადები გავაკეთო, პარასკევს დაველოდოთ ბიუჯეტს. მე ვფიქრი, რომ ბიუჯეტი უნდა იყოს იმ შენიშვნებით გათვალისწინებული, როგორც ჩვენ ვთხარით, იმიტომ რომ ქალაქის სტრატეგიული განვითარება, მისი ინფრასტრუქტურა, სოციალური თემები, ჯანმრთელობის თემები, ეს ყველაფერი უნდა იყოს პრიორიტეტების მიხედვით დალაგებული, როგორც ჩვენ ეს შენიშვნები გამოვთქვით, როცა პირველად შემოვიდა ბიუჯეტი. ხო, ამ შემთხვევაში მივიღებთ ამ ბიუჯეტს. ჩვენ ახლა ვიტოვებთ უფლებას, რომ მათში რომ შემოვა ეს ბიუჯეტი, ჩვენ ვიღებთ ალბათ რაღაც პერიოდს, ერთი კვირა, რომ საკუთრივ ძალიან ციგნი ამას უნდა შესწავლა საკუთრივ სკოლოზურად, რომ რამე არ გამოიყაროს და მომავალ წელს ბიუჯეტი იყოს ბევრად უკეთესი, ვიდრე იყო წლევანდელი ბიუჯეტი, იცით, თანხა გაზრდილია სადღაც 60 მილიონი ლარით მეტი არის და
ეხლა მილიარდიანი ბიუჯეტის დახარჯვა უნდა გონივრულად იმიმართულებით, რომ უმცროს გამი გაკეთდეს ხალხში. ძირითადი შენიშნები იყო, ნუ ყოველ შემთხვევაში ხარ, მე მქონდა შენიშნები ინფრასტრუქტურასთან დაკავშირებით, მე ვფრი, რომ უნდა დიდი პროექტები უნდა გაკეთდეს და დაგისახელოთ ასეთ პროექტებს, როგორც არის პუშკინის ქუჩა, როგორც დაედგა საშუალი და როგორც იქნა დავიწყეთ ახლა ამის რა ქვია მშენებლობას და ეგ ორმხრივ საცობებთან იყო დაკავშირებული. ფიქრობ, რომ უნდა იყოს აუცილებლად ახალი ხიდის მშენებლობა ერთის მაინც, რომელიც უნდა დავიწყოთ მომავალ წელს. აი ესეთ პროექტებზე მოკ მესაუბარი. იგივე გზების გაფართოება ვირთამოებიდან, როცა ჩავდივართ სანაპიროზე, საკადრის მოედნის რაღაც განპირთვა და მოფიქრება და პროექტის დაწყება მაინც, რომ აი განიმუხტოს იქ რაღაც მოძრაობა. იქ არის საბურთალოს ქუჩის და ხვიჩიას ქუჩის გადაკვეთაზე შეიძლება გაკეთდეს გვირაბი, ანესტაკადა გაკეთდეს და დაუშვათ სუფრიშტებს ასდეს ეს ბანკანები და ეს საცობებს შეამცირებს და აი მართლად აუცილებლად უნდა შემოვიყვანოთ ახალი ავტობუსები. ზაფხულში უნდა იყოს 200 ავტობუსი თბილისში. ეს არის გამორიცხული, რომ იყოს როგორც ინფორმაცია ბიბიართან მიმდინარეობს, ამ თემას დამთავრებულია პრინციპში ეს თემა. ასევე დასუფთავების ბანკანების ახალი ბანკანებით ჩანაცვლება, ეხაც ჭირდება რაღაც თანხა, რომელსაც ისო ბიბიარის მეშვეობით ვინა ესეც გავაკეთოთ და აი როგორც აი ესეთი გლობალური პროექტები რომ გავაკეთოს. ახალი ხიდიაც რომელიც ხიდს მე გულისხმობ, რომ ქვის მარჯვენა სარკე და მარცხენა, არ ვიცი, ეს არქიტექტორებმა გადაწყვიტონ, ეხლა ერთი ხიდი აუცილებელია. მე ვთვლი, რომ დიღმის ხიდსა და ახალ ხიდს შორის უნდა იყოს ერთი ხიდი. სადღაც სამტრედიის ქუჩაზე გამოვა ეს თუ არ ვიცი, ეხლა პირდაპირ ნაზალადების რაიონში და მონაკვეთი უნდა იყოს ეს. Ну, ეს აფხის თუ აღვაშენებ, შემდეგ ერთი ხიდი უნდა აშენდეს უკვე, რომელიც დიღმის ხიდს და გდანის ხიდს შორის იქნება და შემდეგ შეიძლება სანაპიროების სამხრივი მოძრაობით უკვე დაგვირთვა. და ეს წარმოვიდგინე, ვიცი რომ ნამდვილად, ну, აი, საცობი არ იქნება ახლა, რომ თუ ეს გაკეთდება, რაჩი რომ მალე უნდა გაკეთდეს. და თქვენი ასე მაინტერესებს ამ სატრანსპორტო მოძრაობის მოწესრიგებასთან დაკავშირებით, კერძოდ მარჯვენა საციენები და ასე შემდეგ, რაც 2025-დან უნდა შემოვიდეს. თქვენი ასე მოძრაობა საკეთთან. რა ვიცი, ხო მე რომ მკითხოს ადამიანმა სიმართლეს გეტყვით, მე დავიწყებდი ტექდათვალიერებით. ტექდათვალიერებით დავიწყებდი, ქალაქში დადის ძალიან ბევრი მართლა მოძველებული, გაუმართავი ტრანსპორტი, რომელიც აბინძურებს ჰაერს და ვიცი, მე დავიწყებდი ამით. თუმცა ხა თემაც, მარჯვენა საჭიანი მანქანების თემაც ისეთი თემაა, რომელიც ალბათ წელს თუ არა მომავალ წელს ან ძალიან მალე დადგება ეს თემაც, იმიტომ რომ ხალხს მე ინფორმაცია მაქვს დაახლოებით თითქმის 50%, 50%-ზე თუ არ არის იქნება ძალიან მომავალ წელს მაინც იქნება და მაშინ არ შეცვალოთ მოძრაობა, როგორც დიდ ბრიტანეთში და უშოთ პირიქით ვიაროთ. ხოდა ახლა გითხრათ რომ რაღაც ისე ნამდვილად ვეთანხმები ამ მანქანების პრობლემებს, რომ მანქანა ბევრად უკეთესია ვიდრე ის მანქანები, რომლებიც დადიან დღეს ქალაქში, ბევრად დამართულია და რაღაც საფრთხის განსაკუთრებლად მეგონი ქალაქში არ უნდა ქმნილოს ეს მანქანები, თუმცა ხო ტრასაზე კი. ტრასაზე წარმოიდგინეთ ახლა ზოლეზის არჟდება და ასრებს მეორე მანქანა, თელი მანქანით გამოდის ერთხელ ბიჯიქი მარცხენა მხარეს და როგორ ჩავდებ თბილისში აღარ მახსოვს. ანუ სოციალური მიმართულებით. რასაკვირველია. სოციალური არჩევანებიას რომ არის დამართული მანქანა, პირველ რიგში. რასაკვირველია. ეთანხმებით აუცილებლად. ყველა ქვეყანაში არის მარჯვენა საჭიანი მანქანები, სადაც არის ესეთი მოძრაობა როგორც ჩვენთან. ის არგუმენტი როგორც გვეულებიან 10%-ის ფარგლებში ყველგან არის. 10%. არგუმენტი რაც იყო რომ ევროპის ქვეყნებში არის 10%-იანი. დიახ, დიახ, ეს სტატისტიკა იცით ალბათ. კი ბატონო, გეთანხმებით. მე ჩემი აზრი არის, ჩემი აზრი არის, რომ მაინც ეს ყველაფერი მარჯვენა საჭიანებით არის, ალბათ უნდა იყოს ტექდათვალიერებით. ეს არის აუცილებელი, ეს არის ნონსენსი, როდესაც ქვეყანაში ბანკებს არ უკავდება ტექნიკური დათვალიერება. ნებისმიერ ქვეყანაში და ადრე იყო ჩვენ დროსაც, ნუ შეიძლება რაღაც ბანკიერი მხარე ქონდა ამას, მაგრამ გავაკეთოთ ისე, რომ არ ქონდეს ეს ბანკიერი მხარე და ყველა მანქანა შემოშდეს ისე, როგორც წესი და რიგია და გამერწმუნდეთ, რომ ქალაქში 30-40% მანქანის ვერ გადაადგილდება, ეს არის ფაქტი.